ამერიკელი სენატორი რიჩარდ ლუგარი ოპოზიციის წარმომადგენლებს თბილისის მერიოჩი შეხვდა. შეხვედრიდან გამოსული პოლიტიკოსების განცხადებით საუბარი ოქტომბრის არჩევნებს შეეხო. როგორც ირაკლი ალასანია აღნიშნა, ამერიკის შეერთებული შტატები განსაკუთრებული ყურადღებით არჩევნების შემდგომ ხმის დაცვის პროცესს დააკვირდება. როგორც ალასანიამ ჟურნალისტებს განუცხადა, მნიშვნელოვანი აქცენტი წინასაარჩევნო კამპანიის მონიტორინგზეც გაკეთდება. შეხვედრა დაახლოებით 1 საათს გაგრძელდა და მას კოალიცია ქართული ოცნების წარმომადგენელი თედო ჯაფარიძე, დავით უსუფაშვილი, ირაკლი ალასანი და ქრისტიან დემოკრატიული მოძრაობის ლიდერი გიორგი თარგამაძე დაესმნენ. თავარი რასაც გაუსვა ხაზი სენატორმა არის რომ განსაკუთრებული ყურადღებით დააკვირდებიან როგორ დაითვლიან არჩევნების დღეს იმ ხმებს რომელიც განაწილდება პოლიტიკურ ასე ვთქვათ პარტიებს შორის. ჩვენ ვისაუბრეთ რუსეთის ოკუპაციაზე, თუ რამდენად მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნისთვის რომ ამერიკის შეერთებული შტატები და განსაკუთრებით სენატორი ლუგარი უჭერს მხარს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას, რუსეთის ჯარების გაყვანას ჩვენი ქვეყნის ტერიტორიიდან. ვისაუბრეთ ეკონომიკაზე და აუცილებლად აღინიშნა რომ არც ერთი წრე საზოგადოების არ უნდა დარჩეს თამაშგარე მდგომარეობაში. ამ არჩევნებში ქართული საზოგადოების მთავარი სურვილი და ამოცანა მივახციოთ მნიშვნელოვან ცვლილებებს ერთიანი საქართველოსთვის, ყველა თავობისთვის. ეს გვესმის ყველას კარგად, ვინც ერკვევა საქართველოს პოლიტიკაში, ეს ესმით კარგად ჩვენს ამერიკელ მხარდამჭერებს, რომლებიც გულშემატკივრობენ საქართველოს დემოკრატიულ მომავალს, გულშემატკივრობენ ერთიან საქართველოს ყველა თავობისთვის და ბატონი ლუგარი სწორედ გახლავთ სენატორი, რომელიც მათ შორის 2008 წლის ომის პერიოდშიც კი იყო ჩამოსული საქართველოში ჩვენს მხარდასაჭერად.